ინციდენტი ქობულეთის მუნიციპალიტეტში ინფორმირებული წყარო TV25-ს უყვება, რომ კოხში სოფლის ფესტივალის მიმდინარეობისას მერიისა და საკრებულოს თანამშრომლები ერთმანეთს ფიზიკურად დაუპირისპირდნენ. Პროცესში პოლიციელებიც ჩაერთნენ, სამართალდამცველებმა სამი პირი ხულიგნობის ბრალდებით დააკავეს. ქობულეთის საკრებულოს დეპუტატი, რომელიც წყაროს მტკიცებით ჩხუბში მონაწილეობდა, აცხადებს, რომ დაპირისპირებაში საჯარო მოხელეები არ მონაწილეობდნენ. Მალხაზ რომანაძის თქმით, უთანხმოება დეკორატიული ყვავილის დაკარგვამ გამოიწვია, რომელიც ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას ეკუთვნოდა. ნასვამი ცოტა შეგესწაინის რაღაცა შეგინება რო იყო ის მე ძალიან კარგად ვიცი. ვინ ვის შეაგინა ბატონო მალხაზ? მე მაგი არ ვიცი, კაროჩ რო გავიგონე, იქანი მივედი და უთხარი რომ არაფერი აქამი არ ხდება და ის გამგეობის თანამშრომლები რომელი გამგეობის თანამშრომელი მაგის საპირველად ხდება. რაღაცა ყვავილი აუტევია და ვიღაც შოუგინებია და შო მაგინ არაფერი ხუბიც არაფერი არ მომხდარა. ვინც ამას აკეთებს ამ ცუ ინფორმაციას გაწევს ისი დედა პოლიციას რატო არ დაემორჩილეთ პოლიციის მითითებას? ვინ რომ პოლიცია იქანე იყო, პოლიცია იქანე იდგა, გაფსტა ის სახით ამოვიდნენ. ქობულეთის მერიაში ინციდენტთან დაკავშირებით კომენტარი არ გააკეთეს, უწყებაში თქვეს, რომ დაპირისპირების შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ.